ქუთაისო ბა ანა ძალიან დიდი მადლობა ნამდვილად გაალამაზა ჩვენი ეთერი თავისი სტუმრებით და ძალიან ბევრი მახტიობით რომელიც იყო დღეს ჩვენთან წარმოდგენილი და კიდევ ერთი ადამიანი არის ახლა ჩვენთან წარმოდგენილი სტუდიაში ლევა მარცხავა კურიერის ჟურნალისტი არაჩვეულებრივი ადამიანი. ლევა, შენ არ ხარ ქუთაისელი, ხარ წყალტუბოელი, თუმცა ახლოს ხარ. შენი ლექსი ამშვენებს ქუთაისის მთავარ სიმბოლოს თეთრ ხიდს. Ai esquaintereset aris es. Pero tsqadobo da Kutaisi arian Siamis qutebi. Ai ganopopeli natsilia ertmanetis kano es ori khalaki da chemi zalyan didi anu tskhovrebis didi natsili Kutaisi gavatari am khalakma momtsa bevri tsarmateba, ganatleba, megobrebi da akidan gamodinare zalyan ისეთია საპასუხის მგებლობა რომ ქუთაისში რაღაცას აკეთებს ზოგადად. იმიტომ რომ სვანაერი ქალაქია. აი სვანაერი სიყვარული იცის, სვანაერი თანადგომა იცის და ეს ძალიან მახარებს რომ დღეს მთელი ეთერი დაეთმო ამ უშენიერეს. როგორ მოხდა თეთრ ხიდზე აი ეს. ხო, დღემდე უკვე ყველა გვწნობ ხალხს ქუთაისში ამის გამო, იმიტომ რომ ანუ გამოცხადა კონკურსი, გადააგზავნა ჩემთვის უცნობმა ადამიანმა. Ეს ლექსი კონკურსში და უკვე როცა ამოწვიფრეს მე მაშინ გავიგე ანუ არ ვიცოდი მანამდე და იმდენად დიდი ბედნიერება იყო თან იმდენად დიდი პასუხის მგებლობა იყო რომ დღემდე ვერ ვაანალიზებ რა მოხდა ჩემს ცხოვრებაში და მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ იქ სადაც დღეს უამრავი ტურისტი დადის ჩვენი ქვეყნიდან პიკასოს ბიჭია კი პიკასოს ბიჭია ჩემი ლექსიდან არის ამით ერთობა პიკასოს ამას ეგ შენი უკნაყოფა მოხდა შენი იმ თემ ხიძზე შენ და ქუთაისის ერთად კი ბატონო ხო მე რაღაცნაირად განსაკუთრებულად შევიყვარე ეს ქალაქი და მგონია რომ ამ ქალაქმა შევიყვარე ლევან ისე აქედან შევერ გაგიშვეთ რო არ გითხრა რო არ წაგვიკითხო შენი ლექსი რა მაშინ იმ სტროფს ავიკითხავ რაც თეთრი წერია ეს არის თეთრი ქვები ვეღარ უძლებს ნაბიჯების ათვლას თეთრი ხიდი პოეზიის საღამოებს მართავს აჰა გადასაღები სიტყვები რომლებიც დაყოფილი არის ქუთაისის ხალხის ეს ამბავის სიმართლე გითხრათ და მთელი გულით და სულით ახლა ვარ ქუთაისში და მშურს ანასი აუ ანასი ყველაზე ანასი მეგონი ყველაზე შეგშურდა ყველაზე შეგშურდა და თვითონ განწყობა ახლა რო ლაპარაკობდნენ მინდა და მე თქვა რომ ეს ანასტასია რო იყო გიმნაზისტი 12 წელს მინდა გითხეს მიყურა გიმნაზისტკა ეს იგი მინდა ვუთხრა რომ მოვუწოდო რომ ტელეწამყვანობაზე იფიქროს იმიტომ რომ ესე იგი 12 წლის გოგო წელს გამართული როგორ მიყვარს ეს წელში გამართული თავდაჯერებული უკაცრავად სლენგი უნდა ვიხმარო რომ მიაყარა ასე გაფართოებული თვალებით უყურები და ყოჩაღი ხალხია ლაღი ხალხია თავისუფალი რა იუმორი აქვთ იუმორი და აი სიცოცხლის სიყვარული ხო იყო ჩანდა ხო იქიდან დღეს და ის აი რა თქვი ხა ანასტასიაც აი ესეთი უშუალოები თავისუფლები ურთიერთობაში ესეთი ქალაქია აი აი ამ ქალაქია მაგით წერანს მაგით ოჯახი მუხტი მოდის რა ყველაფერი თავისუფლების მუხტი მოდის აი ამ ლამაზ და ამ მართლაც ბრწყინვალე ქალაქია ამ ჩვენი პირველი დედაქალაქია უმაგრესი ქალაქია მართლა და რა ვიცი არ შეიძლება ხუთჯერ ქონდეთ ქუთაისობა და ჩვენ ჩავიდეთ მე მგონია თომა რომ თუ რამე კარგი არსებობს სხვადასხვა ქალაქებში რაღაცა მგონია რომ ამ ქალაქში მოიყარა ერთად აკუმულირება კი ანუ განსაკუთრებული ქალაქია და ალბათ ამიტომაც უყვარს ხო ნებისმიერ ადამიანს ვისაც არ უნდა ვკითხოთ თომ აი 20 წუთი რომ დღევანდელი დღეც და გადაცემას ეს ჩვენი თემატიკიდან გამომდინარე შევაჯამოთ და ამით რაღაცნაირად დავნიშნოთ ხო მართლა აი თქვი კიდე ასე ჩემი დამოკიდებული რომ ქალაქის ვარ პირველში ადამიანები ქნიან ამას ადამიანებმა შექმნეს ქუთაისი და არ შეიძლება რომ ადამიანების იმას არ ვისაუბროთ ამ ადამიანებზე ხო მათ წამოიღეს თავისუფლება ჩვენ ქვეყანაში და 90-იან წლებში და 2000-იან წლებში აი მუსიკით შემოიტანეს კიდე თავისუფლება დანარჩენ საქართველოში იქიდან წამოვიდა ეს მართლა აი ალტერნატიული მუსიკა პრინციპში დაიბადა ქუთაისში ისე მეორე უკვე აი 21 საუკუნის დასაწყისში ხა ამით ფიქრობ არის ყველაფერი ნათქვამი სადაც არის თავისუფლება იქ არის ყველაფერი იქ არის ყველა ბედნიერი იქ არის უფრო მეტი ღიმილი და იმას აქვს უფრო მეტი პერსპექტივა და მეტი გომავალი ესეთი მაგარი ქალაქია ჩვენი ქუთაისი მაგარია და როგორც გაირკვა არც გვიგზავნენ ღიმილს ბატონო რაც არ გვაკლია და ვატყობ რომ მოდი აი ეხლა რასაც ვატყობ იმას რომ ეხლა შედის აი პიკში შედის ეს ქუთაისობა და დღესასწაული და ვულოცავ ყველა ქუთაისებს და ვულოცავ ჩვენს ქუთაისებს ვისაც უყვარს ქუთაისი დავიდი ის იყო და ეს დამაღლებულ განწყობაზე ნიმცა მე მგონი დრო დავემშვიდობ დავემშვიდობ სხვა ამდე გემშვიდობით თქვენ კი გელით სერიალი დები დროებით